სხვისპირა ქალაქში მუსიკალური ფესტივალი ჰიტ ბათუმი 2015 გრძელდება. თანამედროვე მუსიკის კვირეულის ფარგლებში მაყურებლის წინაშე ამჯერად უკრაინული როკ ბენდი ოკეან ელზი წარდგა. მათ პირველი სიმღერა აგვისტოს ომის დროს დაღუპული გმირების ხსოვნას მიუძღვნეს. კონცერტის დაწყებამდე კი დაღუპულთა ხსოვნას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. კონცერტის დასასრულს ქართული სიმღერები იმღერეს. კონცერტის დასრულების შემდეგ უსწრო საქართველოს ომის შესახებ კომენტარი ოკეან ელზი სოლისტმაც გააკეთა. თანამედროვე მუსიკის კვირეული კი დღეს დასრულდება. ჩემი აზრით ეს ჯგუფი არის არამხოლოდ კარგი მუსიკის შემქმნელი, არამედ თავისუფლების შემქმნელი ზოგადად და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ ის დღეს ჩვენთან იმყოფება და მინდა პირადად ამ ჯგუფის ვოკალის მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ დღეს ერთი სიმღერა მიუძღვნა 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპულ ჩვენს გმირებს.